როგორც უფალი სამშობლოც ერთია ქვეყანაზე და ამ სახელწოდებით დღეს ახალციხის სამხატვრო სკოლაში გამოფენა გაიმართა. 15-მდე მოსწავლემ რელიგიურ და პატრიოტულ თემაზე შექმნილი ნამუშევრები წარმოადგინეს. ჯვრები, ტაძრები, წმინდანები, საქართველოს დროშა, ქვეყნის ტერიტორიული საზღვრები, ვაზის მსგავსი გამოსახულებები მოზარდებმა ნამუშევრებზე საკუთარი ფანტაზიით განალაგეს. დღევანდელი გამოფენა ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და გამგეობის კულტურის სამსახურის ორგანიზებით გაიმართა. მათ სამხატვრო სკოლის დირექციასთან ერთად საპრიზო ადგილების მფლობელები გამოავლინეს. გამარჯვებულ მოსწავლეებს ორგანიზატორებმა რელიგიური დატვირთვის მქონე საჩუქრები გადასცეს. როგორც სამხატვრო სკოლის დირექტორი ნანა ნათენაძე განმარტავს, მსგავსი სახის გამოფენები სკოლაში ხშირად იმართება, რაც მოსწავლეებს უფრო მეტ სტიმულს აძლევს. რომ ძალიან გახარებულები იყვნენ თვითონ ბავშვების და არანაკლებად ჩვენ პედაგოგები, რომ როდესაც მხატვარი ხარ და შრომობ და იმისთვის სწავლობ რაღაცა შენ ნამუშევრები გამოიტანა და აჩვენა და მე თან კიდეს გჩუქნიან საჩუქარს. ეს უკვე არის ბავშვებისთვის და დიდებისთვისაც დიდი სიხარული, ისე რომ დღევანდელი დღე ძალიან საინტერესო იყო. დავხატე ეკლესიები, მონასტრები, რადგან ყველა შედის და ყველა ლოცულობს ღმერთისთვის, რომ ღმერთს შევედროს, რომ ჩვენ კარგად ვიყოთ და ჯანმრთელად. დავხატე ასევე ცაში უფალი, რომელიც მფარველობს ყველას და ყველას თხოვს, რომ ყველას დაეხმარო. ავიღე პირველი ადგილი, მომეწონას პროექტი. ნამდვილად მხატვრულად მოაზროვნე ბავშვები არიან. ჩვენ გვიჭირდა პირველი ადგილი შერჩევა, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მიგვეცა ორი პირველი ადგილი, ორი მეორე, ორი მესამე, ასე რომ ძალიან ძნელი იყო აი გარჩევა. მართლაც იმდენად მაღალი დონის ნამუშევრები იყო წარმოდგენილი.